Ducks. ეს აქ უნდა იდოს ეხაც. ხო, ეხა დავიწყებ და ეგრევე გადამოგცემ და გავხსნით და გავკურავთ. აი. დასაწყისშივე. მოგესალმებით, მეგობრებო. ეს არის მორიგი პოდკასტი ამ სიტყვის თქვა მიყვარს ხოლმე დღესაც როგორც ყოველთვის გყავს საინტერესო სტუმარი კამი. მოგესალმები, როგორ ახარ? არა, მიშავს ნორმალურად. შენ როგორ ხარ? გაიხარე, ჩვენ გაცნობას გაუმარჯოს. ენერგეტიკული გვისხია ერთ-ერთი, ალბათ ზოგი ხვდებით, ზოგი ვერ ხვდებით, რომელი, მაგრამ დამასპონსორებით და სიამონებით ვიტყვი ხოლმე და გაგარეკლამებთ ამ სიტყვაში. ო, მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. გაიხარე, ძმო. მიყვარს ესეთი რაღაც შეშინაურული რაღაც. ბაიტში ვამოდი ხარ, ძმაკაც როდო საუბრო, ხო? მართალია 1 საათი დააგვიანა, მაგრამ ჯობს გვიამიდრი არაზროს. მე ზოგადად ჩემი არაპუნქტუალურობით სახელი მაგან თქმული, იმიტომ რომ მაგან აი, დავარღვიე ტრადიცია. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ, როგორც ხედავთ, ვისაც ვიწერთ ხოლმე, მაქსიმალურად ყველა მომყავს, რომ ისიამოვნოთ, გაიგოთ არტისტებზე ბევრი. ამიტომ აქვს ხოლმე კარგი ნახვევი, მაგრამ ლაიქები ეზარებათ ხოლმე და ეგ რაღაც ვერ ვიგებ რა. ხო უყურებ და მიაჭირე ეს ლაიქიც რა და არხის გამოწერა, ბიჭო, აუცილებლად არ დაგავიწყოთ. თქვენ არაფერი დაგაკლდებოთ პირიქით, თუ არ მოგემატებათ. თან ფასიანიც არ არის თო და ეხა რა ვიცი, აბა. მოკლედ, დაახლოებით 40 კომენტარი არის შემოსული. კითხვების? კითხვების, ნელელას შეუყვეთ და მოგვიწევს რაღაც რაღაცებზე საუბარი. ეხა ალბათ ხვდები დაახლოებით საიტი იქნება უფრო კითხვები, მაგრამ თავარია რომ მაინც რაც უფრო ბევრი პოდკასტი და გადაცემა იქნება PVP-ის გარშემო, ქართულირების გარშემო და ამის გამეთარებას ხელ შეუწყობს, ვინცა უნდა იყოს, მე ვიქნები ენა ეს თუ ვინცა უნდა იყოს, მე ვფიქრობ რომ აიპონტია ყველაფერი რა. და არ დავტოვებ უპას, არ დავტოვებ უპას, ხო? არც არ ეკითხოს. აქვე მოვიკითხოთ PVP საძმო, ჩვენი გიორგი, ჩვენი ძმა და მეგობარი, მანდებ ხოლმე პოსტებს, სხვათაშორის ძალიან ბევრი რეპ არტისტი გავიცანი გიორგის მხრიდანაც, მეცაც ბევრს ვიცნობდი და იქაც წერენ ხოლმე კითხვებს და ზოგადად არა ძალიან კაი თემა დაიწყო მაგ ადამიანმაც და საკმაოდ მე როგორც ვიცი თვითონაც არ ქონდა გეგმაში ამ ხელა ჯგუფის გაკეთება რა. ხო, რაღაცა ჩემპიონშიო ვითომო და ამ ჩემპიონში და მე ჩემარხფაც კარგად შეუწყო ხელს, ხოდა შეიძლება ყველა გადაცემაში ვახსენებ უკვე რაც დავიწყეთ მეგობრობა, ძმაკაცობა, თანამშრომლობა და ერთმანეთს უდგავართ ხარში ასე ვთქვათ რა. ძალიან კაი. დავცხოვოთ. დავაი, მე მზადვარ. ა პირველი კომენტარი. ჯერ ერთი დასი ხალხს პირველი კომენტარი. ოკეი. მერე კითხვა, კამი მაინტერესებს, მართლა რატომ გადაწყვიტე ეს ხალხი გეხსენებინა ბეთლზეო? მოდი სანამ დავიწყოთ, ჯემი თხარი, კამი რატო სახელი? კამი, იმიტომ რომ ბავშვობაში მე ვასაუბრობდა ძალიან იაპონური მითოლოგია რა. ხო. კამი იაპონელებისთვის არის ღმერთი. აა და ნიშნავს ყველაფერს, რომელიც ან ყველაფერს, რაც აღემატება ადამიანის ძალას. ჩაოლებრივი სტიქიები წვიმა, თავლი, თავლი მოკითხვა. ყველაფერი ქართულ რეპში მიდის, ხო? სეტყვა, ეგეთი რაღაცები და რაც აღემატება მოკლედ ადამიანის ძალას, ქვია კამი. თავიდან იყო ამ სახელის იდეა, კამი around მე რქვა რა. რა ანუ კამია გარშემო ყველგან. ხო. მაგრამ ნუ ბალოს რაღაც 24 და მე ვასაუბრო რა გადავაკეთე რა. ჩემი დაბადების თარიღია 24. აჰა, კამი. კარგია ძმაო, კარგი მომწონს. ხო, იმიტომ რომ პირველი კითხვა მაინც შეახომა რომ რატომ ეს სახელი რა და მე ნელელა. ხო, რატო გადაწყვეტე მოკლედ ამ ხალხის ხსენებაო რა? აი ესეთი კითხვა არის დასელებისო და ზოგადად ბევრი კითხვა იქნება ალბათ საუბრობთ ამ თემაზე. მე ყოველ შემთხვევაში მაინც ყველა კითხვას წავიკითხავ და სტუმარი როგორც გასცემს პასუხს, ეგ მასია დამოკიდებული, ან გასცემს, ან არ გასცემს, მაგრამ ჩემი მოვალეობაა რომ წავიკითხო და მე ყოველთვის ხალხს უსვამ იმას, რომ მე არც ერთი მხარე არ ვარ, ვარ წამყვანი და თქვენს ინტერესებს ვაკმაყოფილებ მაქსიმალურად, რაც შემიძლია ასე ვთქვათ. ოკეი. მოკლედ, რატო ახსენე? ხო. ხა. რეალურად რა, ყველამ რო გაიგოს, მანდ მაგ ბეთლში მე და კონტრას, ნუ თავიდანვე გქონდა დაგეგმილი ეგ პერფორმანსი მესამე რაუნდში, რაც გავაკეთეთ. ხო და მანდ იყო ესეთი იდეა, კონტრას უნდოდა საერთოდ სხვა თემაზე ლაპარაკი. ხო. მე მინდოდა რომ ვიღაცაებისთვის რაღაც სიტყვა მიმეწყვინა რა. რეალურად ის ბიჭები, ვისაც მე სიტყვა მივაწვინე მაგ მესამე რაუნდით და მაგ ვერსით,
იყვნენ სხვა ბიჭები, საერთოდ სხვა ქალაქიდან, ქალაქს არ დავასახელებ. არც ბიჭებს სამაროდ. არც ბიჭებს, იმიტომ რომ ზუსტად ისე მკმენდნენ შორიდან. ხო. როგორც აი თუნდაც მე გავაკეთე ახლა რა, არც ბოლომდე ვახსენე, მაგრამ თან მისაღები მიიღებდა, მაგრამ ახლა ვფიქრობ უკვე რომ ვინც თავის თავზე მიიღო, თურმე იმაზე ყოფილა. ხო რა. აჰა. ეგ თემაა. თორემ ესე გამიზნული იქით მე არ მქონია არაფერი. მაგრამ ნუ ესე იგი თუმცა დაემთხვა კარგად ესე გამოდის. ხო, ეგრე გამო. კარგად თუ ძუეთ ეგ ხო საკითხავება რა. ნუ უნდა ვახსენოთ ჩვენი მეგობარი ჰაილა, რომელიც დაემეგობდა არის 0%-იანი ნიკოტინით. ამონათდება ყველაფერი, სად შეიძლება შეიძლება თუ შეიძლება შეიძლება და ასე შემდეგ. ასევე იქნება აღწერაში ლინკი. ასევე კიდე შეგიძლია შეუკვეთე ვოლზე, მიაღოთ ორზე. საჩუქრად საყვარელი გამოწყოფილა გაკრას. საჩუქრად შემოძმო, გახსენი, გავაბოლოთ ხოლმე. ისეთია რა, საკაიფო გემოგჩილი მის გემოზე მიყავს რა. ჩვენერი საკაიფო შეფუთვაკ და ასე შემდეგ რა. კითხვა არა მაქვს, უბრალოდ ვისურვებდი, მე თქვა რომ ძალიან ჯიგარია იმის გამო, რაც კონტრასტთან გააკეთა. ნიუსკული ხოძეო და გულები. მადლობა ძალიან. აი ესეთი რაღაცებიც არის ხოლმე რა. მადლობა ძალიან დიდ. მართლა ფიქრობს რომ მეოთხე და სულ ხარ ის ხო დისები და ტრეკები აქვს, რასაც აკეთებენ და თუ ხარ ის ხო ამდენი მსმენელი რატო ყავთ? ამდენი მსმენელი რატო ყავს? არ ვიცი. არა, იმას კი არ ვიძახი რომ არ უნდა ყავდეთ, ეხ ყველას თავის თავისინება. კი ბატონო. ვინ ვისმა უსმენს რა? მაგრამ ნო მე ვთქვი, უხარის ხო ჩაწერე დისები რომ მოგვიგდეს ხო ეგეთი რაღაც ხო ახსენე რა და იყო. ანუ შესაბამისად გამოდის რომ მე არ მithkoms თვითონ ვეთქვეს. ანუ ხო რა. მე ჩემს ესე კონკრეტულად მე არავისე არ მithkoms ეგ რა. ხო და რავი, ანუ ყოველას თავის აზრი შეარგოს ღმერთთან მე ყოველთვის მაგას ვაწევი რა. ისე მანდ უყურე როგორი მომენტია უხარისხოდ ისევ ზოგმა შეიძლება აღიქვას როგორც ტრეკი უხარისხო მაგალითად ცუდად ჩაწერილი ხო არა? კი. ცუდად ჩაწერილი მაგალითად უხარისხოდ სტუდიურად ცუდად დაბალანსებული და ასე შემდეგ და მეორენაირად უხარისხო რომ მაგალითად აი არის რა, ორივენაირად შეიძლება გაიგოს ადამიანი პრინციპში. ну იმ ადამიანების მიმართ ანუ იმ ადამიანებს ისეთ დისები ქონდათ ჩაწერილი, საბედნიეროდ ეხა აღარდებს ეგ YouTube-ზე. ხო. ისე ქონდა ჩაწერილი, რომ იქ სტუდიურობა არაფერ შუაში არ იყო. აჰა. თვითონ იმ ტიპებში იყო პრობლემა. ზოგი რაღაცა უცნაური კითხვებიც არის ხოლმე კიდე და მირჩევნი ხოლმე თვითონ არტისტებს დავაკითხო ხოლმე და იქნება შენ გესმის ეს ფსიქოლოგიური რაღაცა თემა, ვარ ვიცი ეს თუ გნე ვაფშე გავატაროთ. დრამსამე ხო არ ახსენე შენ? შეიძლება არის ხოლმე სამი ახსენე და მე არ ვიცი. თუ გინდა გავატაროთ სხვა კითხვაზე გადავა. ფსიქოლ ანუ არა იქ ლაინი მქონდა ესეთი. აა ხო, იმიტომ მაგითო შეიძლება მე არ ვიცი თქო და. აა ტოტოსთან ბეთლზე 8 წლის ვიყავი ჩემი ფსიქოლოგი რო გინება რამე ანუ ლაინშია თვითონ და ხომ ასულა. კი, კი, ჩვენთან მოსულა. ჩემი ფსიქოლოგი რო გამოვაყლევე თქო 8 წლის ვიყავი თქო რა. და აი კაკრას ნუ ხო არ მithkuia arsat, მაგრამ ნუ ოკეი ვიტყვი. ექსკლუზივი ჩვენთან. აა მოკლედ 8 წლის ვიყავი და მატარებდნენ ძალით ფსიქოლოგთან რა. აჰა. რაღაც ბავშვური თერაპიები რაღაც და მე ძალიან არ მინდა და მოკლედ სიარული და ნუ გავაკეთე ისეთი რაღაც, რომ მოკლედ სუდა წამოვარტყი იმ ქალს ხელი რომ პროსტა გავეგდე და აღარ მეულა ია მეცნოც არ მინდოდა დიდად არ მქონდა სურვილი მაგრამ ნუ რა ქნა აღარ მინდოდა უკვე სიარული და მე რაღაც გეგმა მოვიფიქრე გამოგიყვანეს თუ დაგიმატეს ფსიქოლოგები პირიქით არა გამომაგდო იმ ქალმა ეს ბავშვი საიყო ეს ბავშვი რო თქვა ეგეთი ფოტო იყო ხან მისია შევასრულე მოკლედ დიდად არ ვამაყობ ეხა მაგრამ ესე იგი ეს ასა დამოგიყოლია არა, ხედავ რა პოდკასტებს გიძროთ ბიჭო. რას ფიქრობს, ვინ წამოიღებს სეზონსო? ეხლა? ხო, ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი ბეთ MC ხარო თან დაამატეს. მადლობა ძალიან დიდი. მე ჯერჯერობით არავის არ ეწყინება იმედია, მაგრამ ჩემი ფსონი დევს ივა ჯიზე. აჰა, ივასაც ველოდები პოდკასტ მის მე მოვალო ბეთლების მე რომ იქამდე ვერ ვიცლიო და მოგიყვანთ აუცილებლად ივასაც. აუ, ჩემი ფსონი დევს ივაჯიზე ჯერჯერობით, მე რაც ვიცი და რა შესაძლებლობებით ვიცი ყველასი ასე თუ ისე რა. მაგრამ ზუსტად ვერაფერს ვერ ვიტყვი, არავინ არ იცის რა მოხდება.
მიუხედავად იმისა, რომ ახლა გოუთი ხალხი მონაწილეობენ ზოგზოგერთები ხო? კი, მაგრამ ახალგაზრდული სისხლი მაინც მე თვითონ გამოცადე რომ სხვა არის. ო, მართალი ხარ. BPM-ის მესამე სეზონში გამოსვლას აპირებსო? მაგაზე მაგ ერთი პასუხი მარტო უეჭველი. უეჭველი. აი, წალი არ გაუო უეჭველი მინდა მესამე სეზონიდან. Вообще, სანამ კიდე ამ კითხვის გავაგრძელ, როგორ დაიწყე вообще აქამდე როგორ მოხვედი ბავშვობიდან თუ ქონდა მაგის სურვილი? გატაცება. ესე რაღაცაებს წერ 12-13 წლიდან ჩემპიონში წერდი. 8 წლიანი ხარ? 5-იანი. ჩემპიონში წერდი რაღაცაებს, არავის არ ვასმენინებდი 1-2 ძმაკაცის გარდა, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე. და როგორც ყოველთვის ის ძმაკაცების დიდად ვერ ერკვეოდნენ სფეროში რა. Ну, магдро სპორტსმენი ვიყავი. მარა ნუ მე სპორტს რო შევეშვი სადღაც 16-15-ის ვიყავი და დავიწყე უკვე საკმაოდ ხარისხიანი არტისტების მოსმენა. გინდათ საქართველოში, გინდათ უცხოეთში. აი ქართულის მოსმენა ვის დაიწყე მაგალითად თავიდან? აა თუ არ არის საიდუმლო. აი ეგ რო არ თქვა. აი ბაზარი არა, просто დამაინტერესა რო ახსენ დავიწყე მოსმენა. აა ხო და უცხოელებიდან ინსპირაცია მაგას არ მომალავარსა, ტექნაინი გახდა ინსპირაცია. ძალიან რაღაც პონჩში დაჟე. ცოტა თითქოს დაგვიბერდა, მაგრამ მაინც კლასი. ჩემფის old scout-ი იქნება. ხო, მაინც. დაჟე აი ყველგან მოკეთებ, მაგრამ რაღაც ისეთ განცხადებას ხმა მაღალს, რომ ჩემთვის ტექნაინი ემინემზე ტექნიკურიც არის. ნახე ემინემის ბოლო კლიპი? კი. ჩემი ჩატარა. მაგარი კაცია. მაგრამ ნუ რა ვქნა, რა ტექნაინი სუბიექტურად ბევრად არა მირჩევნია, ბევრად ხო ვერ მირჩევნება. ხო და 15-16 წელიდან დაუწყეს, ვიცე ცოტა ხარისხიანად ლაპარაკი და სიმღერა, ესე ვთქვათ. მაგრამ ან ბოლოს მე აკაპელა მინდოდა მეოთხე სეზონზე გამოსვლა, უკვე იმხელა ამბიცია გამიჩნდა, მაგრამ რო გავიგე რო აკაპელა აღარ იყო და იყო BPM-ი. ეს ზამბერს ხო პირიქით პოდკასტი მაგიტოა რა, უნდა ვიბაზროთ. აკაპელა აღარ იყო და იყო BPM-ი, ცოტა დაუფიქრდი. ხო. Ну, мере чама змакацма შემაგულიანა, მიდიო. 7 წევრი არჩეული იყო უკვე, როგორც ისე. იქამდე ტრეკები ქონდა ჩაწერილი, ხო თუ პირდაპირ მანდიდან გაიჩნდა? ორი ტრეკი მქონდა ჩაწერილი. ეხა არც ერთი აღარ დევს YouTube-ზე. აი ეს რა იცით, თო არ და ეგ უფრო მუღამია რო რო ნახავ დაუშვათ რო როგორი განვითარება ოვა ადამიანი, ეგ უფრო მუღამია არ არის ვიდრე რო მერე შლიან და აი უფრო ეგრევე მაგარი ტიპი ვარ ან რაღაცა ესეთი. ხო, მაგრამ ანუ ეგ ხო ყველა მიცის, რომ თავიდან ესეთ ტრეკები ვერ გექნებოდა, რაც ეხა გიგოს. მე თუ არ ვიცი ეხლა ბა ვინცი. მე ვაფშე წავშალე ყველაფერი რომ რეპერობას რო შევეჩი, მაგრამ ისევ ამ თემაში დავბრუნდი რა გავაკეთო. ხო, მე თვითონ რო უსმენდი არ მისწორდებოდა უბრალოდ. ხო და შემაძმაკაცმა შემაგულიანა, ნუ ოკეი, ერთ საათში დავწერე შესარჩევის ვიდეო და მეორე დღეს ავედი სტუდიაში ჰარუსთან და ჩავწერე შესარჩევის ის რა. ხო. ოეში. და სამ დღეში დაჟე ხელი მქონდა ჩაქნეული, უკვე სამი დღე გავიდა მე ქაზოქს ვიცი რომ იმ დღესვე დაესვიაზენ ხან, იმ დღესვე დაეკონტაქტე რაღაცა და სამი დღის მერე კაკრას ჩემი ძმაკაცი მეკითხება ბოდიში ესო გაჩერებული მაგ და არჩენ შემახსენ და არ გამიშვი ამდენი ხანი არ უშვებს ხდება ხოლმე მეგობრებო ამას ჩაუწერ ცოცხალი რაღაცებიც არის ხოლმე პროცესია მერე სამი დღის მერე კაკრას გზაში ვარ ძმაკასთან, ჩამძლაკასთან მივდივარ სახლში და მეკითხება რომ რა ხდება იქიდან არ დაგეკონტაქტანო, არა გიყვანესო, არა მე ვარი მაინც არ გითხრესო. მეთქი არა, მეთქი ხელი მაქვს უკვე ჩაქნეული, მეთქი არა შემდეგ სეზონს დავველოდები აკაპელა რო იქნება თქო რა. და კაკრას ეგ მითხრა თუ არა ავედი ძმაკასთან და ნახევარ საათში გიო მომწერა რუსიამ რა. ხო. და ესე და ესე ხარ თუ არა ხოლმეო და ჩემ პასუხი იყო ზუსტად მახსოვს დაჟე ან ცოტა გაუბრაზდი კი მეთქი რა ეს მეკითხები თქო რა. ხოდზე რა თქმა უნდა ვარ მეთქი და მაგის მერე ესე რა. ესე დაიწყო ყველაფერი. ხო და ეხა თუ წერ ტრეკებს თუ აკეთებ კლიპების თემა რამე იქით აკეთ თუ ჯერ მაინც უფრო გადართული ხარ ამ. არა კაკრას ეგ იყო მიზეზი რომ მეორე სეზონზე არ გავედი. მესამე სეზონამდე არის საკმაოდ დიდი დრო, ცოტა ბოდიში დიდი პაუზა მაქვს ტრეკების. ხრი სამი თვის წინ დავდე ბოლო ტრეკი და ეგ დავწავე მარტო ეგ მინდევს ახლა. ხო. და მარა ახლა იმ ხელად როა მესამე სეზონამდე რომ იქნება საკმაოდ ბევრი და ხარისხიანი ტრეკი რა. შენი ხედვით BPM-ზე უფრო კარგად ხარ თუ აკაპელაზე? როგორ ფიქრობ?
რახან აი მოდი გამოცდილების ხარჯზე პატარა გამოცდილება რაც მივიღე BPM-ს ვიტყვი. ხო. მაგრამ თავიდან მეგონა რომ აკაპელაში ბევრად გამავდგებოდი, ესე ვთქვა, ხეშადრო ვთქვა. რა, იმიტომ რომ ყოველთვის და ყველგან მაქვს ჩემი მწარეენი სიმედი რა და აკაპელაში აი პირდაპირ ვიტყვი, ვიღას ტიპი თუ არ მევასება და მინდა რომ სიცოცხლე გაუმწარო აკაპელაზე გამოვიწო. BPM-ზე არ გამოვიწო. ხო, აკაპელაზე რასაც გინდა როგორც გინდა. აი ხო, კი ბევრად მარტივია ჩემი აზრით. ქუჩაში გახარ და ბაზრობთ ესეთი ბონდია, ხო რა. ხო და BPM-ი ცოტა უფრო რეპერული მგონია რა. აი კაკრას კოამ გითხრა კენჭის ყურის დღეს პირველად რო გავიცანი, მან გითხრა ეგეთი სიტყვები, რომ აკაპელაზე ნებისმიერ კარგ stand-up-ers ხო stand-up artist შეუძლია გამოვიდეს, სულ არ იყოს რეპერი, მაგრამ მოიგოს. ხო. და აქ რეპერი თუ არ ხარ, ვერ გაცლებ ამ BPM-ზე, ვერ არა. ზოგადად იყო საქართველოსში პერიოდები ბიჭებთანაც მაქვს პოდკასტზე ნათქვამი, რომ აი რო გაიგებდნენ ქართველი რეპერი არა ის და რაღაცა მიდიოდა ხოლმე თქოს გადაობის თემები რა, ყოველთვის იყო ხოლმე. მაგრამ ეხლა უკვე ინდონეზია არის, რო ხო ხედავ პოდკასტები ხანდათ მოიხოდა ტელევიზიებში ეძახიან, YouTube-ზე გადაცემებში და უფრო საკაიფოდ წამოვიდა. არა, არა, კი, სფეროს თვითონ ბევრად წავიდა წინ და ანუ ელემენტარული ფოლ-ფოლმ რაც გააკეთა, ის არის რომ აღარ ტეხავს საქართველოში რეპერობა. და ისეთი ისინი არის ხომ რა ქვია, ინსტრუმენტალები რა. რო საერთოდ ვერ წარმოგიდგენ რომ შეიძლება რაღაც ქართულმა რეპერმა, ანუ შეიცვალა თუ მიმდინარეობა შეიცვალა რაღაცა, რა თქოს საქართველოს შეხვდები, ნუ 20 მე ხალხი როგორც ბებერი 20 გულის თემაში მიჩეული ხარ რაღაცა кайფოთ ის ეს არნიშნავს რომ მე დავში ნიუ სკული არ მევასება ასე თქვა, მაგრამ მაინც უფრო იქით რო ვარ მიჩეული რა და რაღაცა თითქოს ტექნოპონტიც გაიჭიტა რაღაცა, რაღაც სხვა მიმდინარეობა გაიჭიტა რეპში რა. მაგას ტექნორეპი რაღაცა ისე. მაგას მე ძალიან მომწონს, ძალიან მოვერგე. ცოტა ახალი ხილია ქართული მსმენელისთვისაც და არტისტებისთვისაც, პირადად ჩემთვისაც. და მაგას უნდა უმადლოდეთ მთელი საქართველოს პინოს. აჰა. კი ბატონო. არა, ესე აი ეგ სტილი ამ ადამიანმა, აი ესე აიღო. ამ სადღაც ქონდა დამალული, ესე აიღო და აი კატაპულტი ვითროა, ხო იცი, რომ ისრიდა ესე რომ იშლება, ესე დაბომბა მთელი საქართველო. ეხა ახალი სეზონისთვის თოვლია წყობს თურმე ბიტებს. კი. თვითონ თქვა იმაში, რომ ყავდა პოდკასტი. ხო, ერთ წელს კიდე როს სერიის დედა შუშუშუ რახან მაგის გამო თუ უყურებენო? არ ვიცი. სეზონ გარეთა ბათლში ვინმეს გამოწვევა არ გიფიქრიაო? იყო ადამიანი, ვერ დავასახელებ, ხა ვერ არა, არ უფრო აქ. მაგრამ ეხლა აღარ. იმიტომ რომ იმ ადამიანთანაც საკმაოდ კარგად ვარ, დაჟე ზედმეტად ისე კარგად რომ ვერ წარმოვიდგენდი ესე კარგად თუ იქნებოდი რა. აი გახართ ქართველებერები ბიჭო, ხალხს გონი ერთმანეთს ხოცავთ და პოლიტიკოსები ვითახართ, ვერ შვილებს უნახავთ ერთმანეთს და კიბოთ და ერთობაში. ხოდა ეხლა დიდად აი კაია, კაი, ეგრეც უნდა იყოს რა. ეხლა ეს გასაგებია რომ სპორტული ინტერესია და ამბავი და აბა რა თემა არის ეხლა, რომ ერთმანეთს ისეაც ცოტა ვართ და ქართველები ვართ, ეხლა ცუდა თუ იყოთ ერთმანეთში და რაღაცა რა ბონდია რა. რო თქვა რა? ხო, ეს ან სპორტია ჩაულებრივი რა. აქ არ არის, ან ხელოვნება არის ნაზავის სპორტში. კი ბატონო. კი ბატონო, ეგრეა. აა როგორი ურთიერთობა აქვს ტოტოსთან? ტოტოსთან? მშვენიერი. მშვენიერი. ან სხვა სიტყვით მშვენიერი რა. ოკეი. აა რისი მიღწევა აქვს ურ ცხოვრებაში? აა კაი ცხოვრებისეული კითხვებიც ასწორებს. ცოტა სხვა მხრიდან დაინახავენ ადამიანები კამის. აი მაგაზე არ მიფიქრია სიმართლე რომ ანუ აწმყოთი უტკბები ყოველთვის რა, ესე მომავალზე დიდად არ ვფიქრობ ხოლმე, მაგრამ ნუ ჩემი მიზანი ახლა ხო მაინც უფრო დელიკატური ადეკვატური იქნება, რომ თქვა რომ ეხა რა სფეროშიც ვარ, კარგად აღარ და ხო მომჯდარი ხარ ჯიგრულად, ანუ ამ სფეროს ხო უკვე ბოლომდე რა. აი ესე კონკრეტულად არ მიფიქრია. ისე პროფესიის თემაში მაგალითად რეპერობის თემაში რო არისო და უშოთ საით თუ მაგაზე არ გიფიქრებ. ანუ ეს რო არ ყოფილიყო სპორტი იქნებოდა ალბათობით, ესე რამე პროფესია. კონკრეტული მიმართულება და უშოთ კალათბურთი, ფეხბურთი რამე თუ? აა ფეხბურთზეც ვიარა, MMA-ზეც ვიარა ცოტა ხანი.
ცეკვაზე საუდიოდი 8 წელი ცეკვაოდი. ვა, ვა. ანუ რავი, ვერ ვიტყვი რა ვერაფერში გამოვდა კითხო, მაგრამ იყო ნუ რაღაც დეტალები, რამაც ხელი შემიშალა. ნუ რა ხან ახლა ამ თემაში ხარ? ესე იგი ეს თემა უფრო კომფორტულია შენთვის. გიორგი გწერს ვიბეთლაოთო? არ ვიცი ახლა. პირაჩი უნდა მიწეროთ ალბათ მაგ თემაზე. დავაი. ეს ცოტა გრძელი კომენტარია. ოკეი. ვინაიდან აქტიური თემაა ბეთლის შემდეგ ბარემ იყოს. რომელ დასავლელ არტისტთან ისურვებდი ბეთლს, გულისხმობ ქუთაისს და ბათუმს. აქვე მინდა იცოდეს, რომ სეზონი ფავორიტი ბეთლია, სეზონის ფავორიტი ბეთლია ჩემთვის, მისი და ტახას ბეთლი. და კიდე რა პროგნოზებს გააკეთებს მეორე სეზონზე და თუ შეუძლია ამაზე ცოტა მეტად დეტალურად ისაუბროს, მადლობა და ველოდები მესამე სეზონში ფავორიტის სტატუსით. თუ გინდა თავიდან ჩაიკითხე, მაგრამ ძალიან ბევრი კითხვები იყო, რომ ხო? ძალიან ბევრი. ესამი უყვარდა თამინდა. ხო, ძალიან ბევრი იყო, რომ დასავლელ არტისტთან ესე ბეთლს არ, ანუ აი წეგან გავეცი მაგ კითხვას პასუხი გაგერსო, ესე ბეთლს, აი ესე რომ მინდოდეს ვიღაცასთან ბეთლი არავისთან რა. მაგრამ კაი ვიტყვი, სიამონებით ვისურვებდი ფიტს მამა ფლექსთან. ფიტი. ოჰო, ან სიამონებით. როგორ მინდა პოდკასტზე რომ მოვიდეს ესე კაცი. ხო, ანუ რავი, ანუ ეგ უკვე ამ ეს ბოლო პერიოდია. გამისწორდებოდა ძალიან რა, იმიტომ რომ ზოგადად როგორც არტისტი ენაისთან ვილაპარაკე პოდკასტში, რომ აი როგორც ტექნიკური მხრით, როგორც ხელოვანი, აი დიდად ვერა, მაგრამ ფლეივა აქვს ისეთი, ისეთი ვაიბი მოაქვს, რომ ძალიან გისწორებს რო უსმენ რა, ნუ რა ვქნა. და მე ახალი ერა ბეიბი მეორე ადგილზე გავიყვანე. ხო, ჩემ ამ ფავორიტ ტოპ 3 რეპერში საქართველოში რა. ბაზარი არ არის. ბაზარია. და მეორე სეზონზე პროგნოზიც თქვი უკვე. პროგნოზი არ შემიძლია რომ გავაკეთო, უფრო ხო ან ფსონი, ფსონსდებ ივა ჯიზე მოკლედ. და ველოდებით მას, ახო, კითხო აღარ არის უკვე. ეგ არის. ხო არ გრძელი როა ხოლმე ესეთი პონტიო თავიდან უწევს ადამიანს. მეოთხე დასის პასუხს როდისთვის ველოდოთ? მარტო ის არა, იმედია ტრეკებსაც დადებ ოდესმე წარმატებები. ანუ ჩემი ტრეკები ის გახდა უკვე ძალიან აუხდენელი რაღაც მიზანი გახდა უკვე. ხო, სპეციალურად ხო არ აკეთებ და გათვლა ხო არ აკეთებ ერთ-ერთი, მაგრამ რა ვალოდინო? არა, მიყვარს ეგეთი რაღაცები. და დის რაც შეეხება მაგაზე, მაგ ერთი პასუხი რა. როცა მოვიწყენ. აჰა. ეგ პასუხი მაქვს მაგაზე, მაგრამ ჯერჯერობით ესე რა გეგმაში არ მაქვს. კარგი ძმაო. ანუ თუ მოხდა ისეთი რაღაც, აი მაგას ვიტყვი და თუ მოხდა ისეთი რაღაც, რომ აი მე თემა აღარ მაქვს საწერი, რაც არ მოხდება არასდროს მართლა, მე ალბათ, მაგრამ არ ამგონი. თუ ყოფილა რაიმე სპორტით დაკავებული და რა ასაკიდან აკეთებს ამ საქმეს? ფეხბურთზე დავდიოდი ხო? ფეხბურთზე ვიარე წლები, ნუ მაინც ყველაზე დიახანი ცეკვაზე ვიარე, მაგრამ ფეხბურთი მაინც ცდა მომახსოვრდა უფრო რა, სპორტს მაგას ვეძახ ცეკვა, უფრო ხელოვნებაა ჩემთვის. კი ბატონო. მესამე სეზონში გელოდებით PS კამი კამკამაწყალია? კი გასა დასაწყი. პასუხი კამი რაც არის. მესამე სეზონში კი, მაგრამ ანუ რავი, ტახას თუ დაუჯერებთ კი, ანუ ესე არ ვიცი. არა. ავთო, მაგარი კაცი ხარ. ერთი თვის წინ დაგიწერე ლაივზე, დავლიო თქო და კაიო და როდის დავლიო თუ? აი ესეთი კომენტარები წიჩდება რა. აი სად მხდება ხოლმე ლაივში, რასაც ვიზახი დამხვდა ეხლა. კამი იმერელია და თუ იმერელია, წალკა თუ იცის და აპირებს თუ არა მეოთხე სეზონში გამოსვლას? მეოთხე. მეოთხე რომელი იქნება? ეხა აა აკაპელაზე შეიძლება. ალბათ შეიძლება მაგას გულისხმობ. აა აკაპელაზე ვფიქრობდი, მაგრამ აღარ ვფიქრობ და იმერელი ვარ, წალკაც ვიცი. ამ თელი იმახო, ან იმერელი ვარ რა, უბრალოდ ერთი ის არის, რომ ხაჭაპური გეყოლებაში. იმერული კი. დედა ჩემიო ტორონჯაძეს ხოთაშვილის და იმერელი და მაგარ ხაჭაპურებს აკეთებს ზალი. ფავორიტი კერძია ჩემი ქართ ტრადიციული კერძებიდან რა. ხო და ერთი ის არის, რომ ლაგოდეხში მაქვს საფელი, პროსტა იმიტომ რომ გადასახლებული იმერელი ვარ რა. აჰა.
მაგრამ ვაგოდეხი თამამად ვიცახი რომ პატარა იმერეთია, იმიტომ რომ ყველა იმერელია იქ და იმერული კილოს გარდა ვერ გაიგონებ ვერაფერს საერთოდ. კარგი ძმაო, შენ აი წეგან კაკრას მაგ თემას შეეხედა, შენი ტოპ 5 ქართველი ჰიპ-ჰოპ არტისტი. ვაუ. ერთ-ერთი მამა ფლექსიო წეგან ახსენე ხო? თუ მაგ თემაში არ შედის ეგ ძალკი. არა, არის. ერთ-ერთი არის. ან მე ვიძახი საერთო მოცემულობიდან ეხა რაც არის. არაკნის შოუბა მე ვინმე მომწონს თუ არა. ხო. აი ზუსტად ეგეთ სტილში გადის მაგ ხუთეულში მაქსიმე მაჩაიძეც. აი მე სამე აი სამი მყავს უფრო ხუთს ვერ ვიტყვი ესე რა. მე სამე ტაჰა ალბათ დღევანდელი მოცემულობით რა. ანუ ხო. აი ტახასი მაინც არ ვიცი, აი დღემდე შეხარ კაკადუ და იმეორე ბანერებს, აი ეგ რაღაცა დარჩა და დარჩა რაღაცა და მგონია კაი ხაინ დარჩება კიდე და იმასაც უშუალოდ აქ რა თქონა ვინ იტყვის, როგორ იტყვის, რანაირად იტყვის, ხო? აი ისე წაიყვანა რომ რაღაცა იმენა რა. იყოლიებს რა. მე თვითონაც თან შევიტავე თავი რომ იქ არ ყოლიყავი. რაღაცა იმენა ჯიგრულად შეიყვანა რა. ჯერჯერობით ვარცალიო გიორგის ველაპარაკეს სეხნიაშვილს და რაღაცა კლიპების თემებით აი დაკავებული და ტახასაც მოვიყვანო, ვიცი რომ ითხოვთ. ძალიან ბევრ არტისტს ითხოვთ და ნელ-ნელა მივყვები და როგორც ხედავთ, მომყავს ადამიანები და უსვავ კითხვებს და თქვენ გარაცა ეს საჭირო აუცილებლად უნდა გამოიწეროთ არქივს სტიმული მომცეთ და დაალაიკოთ ვიდეო, რომ გავარდეს და ნახოს უფრო ბევრმა ადამიანმა. ყველაზე ძლიერი ბეთლ MC საქართველოში BPM-ზე და აკაპელაზე. აკაპელაზე ვფიქრობ, რომ ორი ვარიანტი მყავს. ან პელე, ან მონტანა. აჰა. ორივე სხვადასხვა სტილი აქვს ცოტა რა. ხო, მონტანა შეეშვებში, ხო? მე ეგრევე. მე მგონი, არ ვიცი რა ხდება, მაგრამ ხედავდნენ რომ მოიყვანეო და რომ გავედი კონტაქტზე ბიჭებთან, შეეშვა ვაფშე და თავის თემებს შევ დაჟე ბეთლები წააშლევინაო, რაღაც თემები იყო ეგრევე, ხო? არა ხო, ესე არ ვიცნობ მაგ ადამიანსთან, არ ვიცი ესე. მაგრამ პელე მაინც უფრო რა თავისი, ანუ იმიტომ რომ უფრო მეტია გაკეთებული ვიდრე მონტანას. ხო. მარტო მაგიტო უფრო მაღლა დგას რა, თორე ისე აი არ ვიცით მონტანას რომ მაგდენი ბეთლი კონდეს ჩატარებული, რას და როგორ იზავდა რა. ამჟამად პელე და BPM-ზე აუთხევანდელი მოცემულობით, აჰა, ანუ სხვა რამე რო ვთქვა პროსტო. ისე ტაჰა და პელეს ამბავი იქნებოდა მაგარია რა. თო დღემდე ხო ფიქროს ბევრი რო აი რომელი და რანაი, თო პელეც საკმაოდ მაგარია, ტახაც მაგარია, ბაზარი არის და რაღაცა ის იქნება თქოს არა შეჯახება. არა, კი, აი კაი ბეთლი გამოვა ძა. ნუ პირველ რიგში მგონია რომ გაიყიდება, უეჭველი გაიყიდება. ბაზარი არა, ბაზარი მონოჰოლი კი არა, სტადიონები და რაღაცას გაავსებს. არანაირი აგრესია, პროსტა ახალგაზრდა რეპერემბა ჩამეჯერიბონებიო, ხო, რაღაც ვაჩე OG-ო და მე მგონი იყო თუ არ ვწდები დიში, ხო? ა ხო, ხო, ესე იგი სწორედ მახსოვდა, რაღაცა თემა იყო, ხო? ანუ მაგაზე რა, აუ ძალიან მეცი. ჟელიბონი გემრიელია, თქვილია და გემრიელია. ყველაზე უצინარი სნეკია. ხო. ჟელიბონი, ანუ ერთ-ერთი სნეკია, მე მგონი, ან ერთ-ერთი იშვიათი სნეკია, რომელსაც ჭამ და აი მე სალფეტკი სად არის, არ უნდა იყიდო რა. ხელებს არ გეკრობა არაფერი. ეგრეა. так გამოხალ თუ არა მესამე სეზონში დაალაგე ზრდის ფიხედით პირველიდან რვამდე პირველი სეზონის MC-ები ვის გამოარჩევ მეორეზე სეზონში კარგ MC-სო ну გამოსვით ორი კითხვა აი აი ესეა დაალაგებული ძმა მოგადახედე მიც რომ ისე ახლა მე რომ განხოთ მესამე სეზონში ხო ამაზე უკვე დაალაგეს ის მიხარია ეს მოგავისწორდა შენის აი, კი, გამრიელია ძალიან. თქვი, შეიძლება ის თემა აი, რა, აბოლოთა მე არამწევლი კაცი ვარ და ეს Skype-ი. აი, ზრდის მიხედვით 1-დან 8-მდე ჯერ ამას უწუნობთ. კი ბატონო, დავალაგოთ. ნუ რა ხან ფინალისტები იყვნენ? მოსკა და ხარა. ნუ ახლა და მოსკა პირველ და მეორე ადგილზე, ალბათ. მესამეზე მე ბალო ბეთლებიდან გამომდინარე მოსამულობით რა. მეოთხეზე ბანი.
მეხუთაზე სკაი და თაული დატო და ხვედი. ანუ ეგ რა მაგალაგე. ხვედი ეს პოდკასტი იდება დღეს 6:00-ზე შემახსოვს ფოტოშოპს. ხვედი. და მესამე კითხვაც იყო. მესამე კითხვა იყო ვის გამოარჩევ მეორე სეზონში კარკ MC-ს. ყველა კარგი. ეს სეზონი კარგი და ცუდი ცუდა ესეთი ის არის. ოდი ცო არტისტს ამაკითხავ ჯოგიარა. დოე. ამ თან ისეთი რაღაცაა რომ ცუდი დამწერია? არა, არა, რო არ წაიკითხო ეს. აა, ხო. ამ ამდენი დაწერა. პირველ რიგში უნდა აღნიშნო ის რომ საუბრეთო და უნიჭერესი ბიჭი ხარ. მადლობა ძალიან დიდი. მიხარია რომ სახმარებით შევიტყვე ჩვენ შესახებ. ძალიან მომეწონა შენი მეტყვი კონტრასთან. ახლა კი მოდი კითხვებზე გადავიდეთ. ეიბზე რას ფიქრობ ტოტოს? მოთხოვნადი ხარ, ძმაო. რას ფიქრობ ტოტოს? აუ ამ ჩვენი ურთიერთობა ხომ არ ადამიანთან? აღნიშნაცელა. ყველაფერი კარგს. იმ მაჩნია რა ერთ საერთოდ მეტყვი სამომჯობული მას არ უნდა ყოფილი ყო აი და ამ საერთოდ გითხავ ხე რა წუწერია? აა ცუდი არ წერია მაგრამ ხა რა ხან ამ ისეთი რაღაც წერია რომ ესა და ის არ უნდა ანუ არა რა აი მაშინ სხვა კითხვაზე გადავიდეთ როგორ ფიქრობ მეორე სეზონის ანუ ცუდი რამე არ წერა არაფერი პირიქით მეხუთი რომ არა ამრავლებ ესე და ნახავთ ხო რა წერა აი განცხვით და წერა ამ ადამიანმა ვიც და მადლობა ძალიან დიდი აა просто ხო, თავის ხედვა ყოველს. ხო. ეს როგორ. როგორ ფიქრობ მეორე სეზონის რომელი ბეთლი იქნება ყველაზე მაგარი? აუ, აი ორი ბეთლია მან რა. მეოთხე, ახლა მეოთხე ფინალები რაც არის. აა ბანი და კეიმსის ბეთლი, ბანი არის ასწაული იქნება და ივაი ანგვაიკი. ეგ ორი ბეთლი იქნება ძალიან ასწაული. ხო, ანგვაიკი წლები არ ვიცი როგორც და ივასი არ ვიცი როგორი ტერმებში იქნება და მაინტერესებს ერთი. კაი, კაი, ზოგადად ფლიანობაში კაი კომანდაა შეკრებილი რა და კაიროს ახალი სისხლიც არის შერეული და ისიც არის რა. აპირებ თუ არა სეზონს გარეთ ბეთლს ახლა მომავალში და თუ აპირებ ვისთან აპირებ. იმედია ძალიან მოგაწყინეთ. თავი უიხო, მეც იმერელი ვარ, კამი ბოლოში ასეთ კომენტარი. ძალიან კაი. არა სეზონს გარეთ თუ გამოვალ ბარემ სეზონში გამოვალ პირდაპირ და ამ სტრესულია ძალიან და მინდა რომ აი მესამე სეზონამდე ვაფშე მოვიშალო ეგ ყველაფერი ან დიდი დრო მიიღე და ენერგია და ძალიან და უფრო ეგ ერთი თვე არა და ამ ეგ ერთი თვე რაც მე აქ ენერგია ბეთლის მერე ჩათვალე კიდე ერთი თვე მე აქ ან კიდე ჭირდება რომ ემოცია და გამოხვიდე იმ კომარეობიდან რაშიც ის ერთი თვე იყავი რა არაფრით ნაკლები არ არის იმაზე აი სპორტსმენები აი მებრძოლები რომ იკლებენ წონას ანუ არაფრით ნაკლები სტრესი არ არის ნერვიულობა და ძალიან ბევრი თემა აი მაგალითად მე შეიძლება ფლის წინა 3-4 დღე აი ბოლოდინის რეჟიმის თან მინდა რომ მალე მოვიდეს რა და წინა ღამეს ვაფშე არ გძინავს საუბრობ ხო აბან არა ნერვიულობის ხარჯზე აი არ ვიცი არა ანუ მე მგონია რომ მეც არ ეგონა ეგრძნობა თუ იარსებოდა მოდესმე და ეს პეტლები თუ იქნებოდა და არ გამოგონია სახელი ანუ ეგრძნობა არ გამოგონია რა რა ძალიან საინტერესოა შეგეცოდა ჯოგის ვიცით რომ ალბომს და კიდევ რაღაც ტრეკების კლიპებით დადება საპირებს და ვინმესთან ხო არ ექნება კოლაბირო კოლაბი ძალიან ბევრ არტისტთან შეიძლება მქონდეს თუნდაც ხო Moscow, Skydessy, Bani, Ibas Tennessee, Silver, Mechneboda, EPG, Fit. Do you think that's how guys did for Bani Tessie machine? No, okay, you pro, no. Mets me chan yet. Man, I'm not always set to know, no, I'm not interested to see how to pay. Toto sta betris dros ძალიან აგრესიული იყავი და rato. მე აგულისხმობ იმას, რომ MC-ები აგრესიულები არ უნდა იყვნენ. მაგრამ ეს ერთ მეტად იყავი. აი მაგ კითხვაზე მეც არ მაყვას. ამ პირველი იყო და მაგიტო იყო, მაგრამ ზედმეტად შე მაგრა არის ხა რამდენ ადამიანმა ვისაუბრეთ ჩემთან პოდკასტზე რომ მართლა ხა რაც ვქვა წერან კამი რა ძალიან დიდი ნერვების თემა არის, ემოციურობის თემა არის და ვის როგორ უმტკუნებს ის ნერვების და ვინ როგორ შეძლებს თავის მოტოპას და არ არის ეს ადვილი რა რა ესე დადგე და სხვა რაღაც ლექსიც აი კი უბრალოდ რა
სტუდიაში ტრეკს როზე კიდე სხვა არის. არა, მე მარტივ ექსასია მონოპროცესი. სხვა თემა, იქ ვიდიხარ და არა, ან ნახავ, ჩემთან თვითონი პეტრიც ექსასია მონოპროცესია. როდ გახარობა და პეტრი და ექსასია მონოპროცესია, მაგრამ აი ეგ მოსამზადებელი პერიოდი დიდად არა. მე გამოვარჩევ. თან უღურე კიდე როგორ მომიტია რაღაც პონჩი თითქოს იცი დაახლოებით შენ წოდები და რა შეიძლება გაგიძროს წოდები და გადაიფშვით მაგრამ რაღაცა შეიძლება ისეთი გაგიძროს რომელსაც ვაფშე აღელდები მერე და ახლა იმაზე უნდა ვფიქრო კიდე რა დაუბრუნო და გავეჭე რა ძალიან ფასოტეხი არის მაგის რაღაც მომენტში კიდად აკაპელების მომხრე არ ვარ BPM-ზე აი რა უნდა შორის აკაპელები კიდად არ მომწონს იმიტომ თუ არის BPM-ი უნდა იყოს BPM-ი რა ცოტა იმაში მოტაში შემოვიდა ეგ ამბოლო პროსტა არა აი ეს თემა ერთობლივად დაიგეგმა მაგრამ ერთად უნდა გებაზროთ ვიდეო თუ როგორ იყო კი ორივე სიტია იყო აი იყო მიზანი ზუსტად რომ პირველი ყოფილიყო საქართველოში და მეტი თუ იქნება ძალიან კაი მაგრამ ამაზე დიდი ეფექტი აღარ ექნება ეს პირველს ხო რა პირველს ყოველთვის ის არა ფია ეფექტი ეკრა კამი და კონტრა ერთადერთი ფრი BVP-ის ისტორიაში. ა ერთადერთი ფრეა BVP-ის ისტორიაში. ანუ არც იქით არც აქეთო რა. ყაიმის ამბავი ის იგი რა. ესე გაპირებს უახლოეს მომავალში ტრეკის დადებას. ფიქრობ ხო კაცმა? და სურვილი მაქვს. არა ტრეკის კი ანუ მე დისო თქვი რა. ა მოგიყვება დისო. არა მგონია თქო. ანუ ტრეკები უახლოეს მომავალში იქნება ესე. კი. მაგრამ აი ესე დაზუსტები პროსტა ვეღარ ვიძახი, იმიტომ რომ თქვი ერთხელ უკვე. თუ იქამდე დადო ტრეკი სანამ ეს პოდკასტი დაიდება, იქნება აღწერაში და თუ შენ არხი გაქო, თუ არ იქნება. ხო, შენი არხიც იქნება აღწერაში და გადადით ნახეთ მეგობრებო რა. არვე პრობლემა. იმერეთში რომელი სოფლიდან ხარ? იმერეთში ესე წარმოშობით ვიცი რომ ჭიათურიდან. მაგრამ აი წარან ცხავთ კი რომ ლაგოდეხში ვარ, სახლებული ნელიანდა. მოკითხო. დაკონკრეტებით. ისევ ის კითხვა გაიჩნდა მეოთხე დასი რატო გადისავა? თუ კიდე რაღაცნაირად ვისაუბრებ, თუ კიდე გადავიდეთ სხვა კითხვას. აა ვიტყვი კიდე, ანუ ფორსლად თუ ნა. ხო, რა ვიცი, რომ მე მე არ გამოვიდეს ისე, რომ იმ ჯიუნას შემთხვევაში იყო ფოტოშოპის რომ მაგის და იმის დი სისტემა რო იყო რა, მეოთხე დასის ვითომ რაღაცები ამოჭერე და მე ისე დავალაგე როგორც მინდოდა. ანუ სა არის ხალხო, რასაც აუბრებს ხალხი, ის არის და რასურვიც აქვს თვითონ თქვა ადამიანებს ეგ არის რა. ბერატონა დაუშვა ჩემი გულით რა ინტერესია. ანუ აუ ის ხომ თქვი უკვე რა წაღა ანუ რეალურად ის იმ ქალაქს ახალებ ქალაქს მაგრამ მარტივი მისახვედრია რა ის ბიჭები. ვისაც მოხვდათ ჩემ და საბედნიეროდ და იმაც სამწუხაროდ. არც თბილისელები ყოფილან და არც ქუთაისელები სხვა ქალაქიდან იყვნენ ვაფშე რა. ხო და მაგრამ მე მაინც ვფიქრობ აი ხა ქუჩაში აი ვიღაცამ რომ გაიაროს ახლა და შეიგინოს ან აი მოდი აი რაღაც აგინებაზე ვთქვი რა აი მე რაღაც მოვიპარო ახლა მაგალითად რა და ქუჩაში ვიღაცამ გაიაროს და აი სხვას რო ეძახდეს რომ აი შენ მოიპარე ესო და მე რომ გავხედო და გავიქცე რა ხო და ის მე გამომეკიდება რა თქმა უნდა რომ მიხვდება რომ მეც მოვიპარე ის რაღაცა რა აი ზუსტად ეგ პონტი მოხდა აი ხა ვაფშე სხვა ტიპებზე იყო ანუ ქურცკუ ქუროვას ქურცკუდია ზუსტად რაღაც ეგ თემა მაგას დაახლოებით პრინციპი რა ხა თორე არა ვისთან ესე ან არაფერი რა წინააღმდეგობაში შესასვლელი მიზეზი ყოფილა რა ველოდოთ რაღაცებს რა იქნება მოკლედ რა განვითარება როგორ იქნება რანაირად იქნება და იმის უკვე შევხედოთ დავაკვირდეთ ყველაფერს მეორე სეზონის ნახევარ ფინალში ვინები გადავლენ. შევსაუბრეთ მაგაზეც დაახლოებით, რა ვიცი. ძნელია. აა, აი ესეა. ივასკენარი კაცი მოკლედ. ხო? ხო ესე. ხო, გავლენდი. ნუ ბანდს, ისე ვარ ბანდზე განწყობილი, რომ გამისტორდება ძალიან რომ მოგოს. ხო და აი ესე აი ნახე ორი ბეთლი ისეთია რომ არ ვიცი რა მოხდება წეგან ორი ბეთლი რომელიც ახსენე და ამ ორ ბეთლში ახლა დანარჩენი პელედანი კი ან პელე და მედმოსე და მიკი და თაირო მაგ ორ ბეთლში მე არ ვიცი ორი ადამიანის შესაძლებლობები ახლების ხო
და შესაბამისად ვერც პროგნოზს ვერ გავაკეთებ, არ ვიცი რა მოხდება რა, ანუ რა თქვა რაღაცა, მაგრამ ჰაერზე ნათქვამი გამოვა და არაფერზე დაკნობით არ იქნება რა. კამის განმარტება გონი იაპონური ღმერთია, მაგრამ მაინც დავაზუსტებ. ცოდნი ადამიანს. პატარა რეკლამაზე გავედით ცოტა. ფილტვები დაიზიანა ადამიანმა. ხო და დაუბრუნდით. ხოძე ხარ კიდე ხوار დაიღალე? მე კი მაგ კითხვაზე სულ დადებითი პასუხი. სულ ხოძე ვარ ხო, სულ ხოძე. ჩამოცხადა. სპონსორებს მიმართავ რაღაცა ქეინთ რა, ლუდი ენერგეტიკული მიდექით ვადაკით. მოტივაციაც ამაღლდება უფრო. შენი აზრით ტახასთან უფრო ძლიერი იყავი თუ კონტრასტთან? ჩემი აზრით და ამ კარგიც არის ეგ დაჟე. ის ხوار გათიშე შემთხვევით. აუ როგორც ვთქვა, ხო. ხო, მოსა გავისო. ისა, მოკლედ ტახასთან უფრო ძლიერი იყავი თუ კონტრასტთან შენი აზრით? აუ ჩემი აზრით კონტრასტთან. და ლოგიკურიც არის ეგ რა, იმიტომ რომ ორი ბეთლის გამოცდილებით ბოლო ბეთლზე უფრო დაუდაჯერებული გავედი რა. ხო და აი მაშინ პირველ სეზონში კაგრას მაინც ის იყო რომ ცოტა თავის გამოჩენის ის მქონდა, აი როგორ ვთქვა, მე ვარ და ჩემი ნაბადი. არა არა, აი კაგრას სხვა მხრივ ვიძახი, უფრო აი მეთქი კარგად წარმოვაჩინო თავი და შესაძლებლობები თქომ, არა აი აქ უკვე ასე თქვია 100%-ით მოგების ამბიციით გავედი რა. ხოდა მგონია რომ აქ უფრო დაუდაჯერებული და ძლიერი ვიყავი რა. კი ბატონო, რა რეაქცია ქონდა შენ მეზობელს შენი ბეთლის შემდეგ? ქართველი არისო? ვერ გაიო რა ფერი, მანა რა ვი ესე დაიმხო რომ გადავიდა მალევე. რა სკოლელია, ალბათ რომელი სკოლელია გულისხმება და ინგლისურის გარდა თუ იცი სხვა ენაო? ნუ ასბეჭურბეთა სკოლა მაგ დამთავრებული ვარ კეთილში. ანუ ეხა ზუსტად ისე დასო, ეხა და ისო კითხვა რომ გონიათ რომ კიდევ სწავლობ სკოლაში, ეს ამიტომ ისთან და არა დამთავრებული მაგ. ხო და მეორე კითხვა რა იყო? ინგლისურის გარდა სხვა ენა თუ იცის? ინგლისურის გარდა ცოტა რუსული ვიცი რა. ტრის ენა უნდა იცოდე. ხო რა. აი რა იტყვიან ხოლმე გაქცეულს მოაბრუნებო, ეგრე ვარ. დალს ესე სხვა რაფე. თუ შემდეგ კითხვა ეგეთი და რამოდენიმე იყო კიდე და სპეციალურად აღარ ჩავიკითხე და ვიტყვი ხა რატო რომ მოველით თუ არა დისე პასუხს ტრეკითო რა, იმიტომ რომ თითქმის ერთი და იგივე ერთი და იგივე ერთი და იგივე და რახან უკვე თქვა ადამიანმა, ანუ აღარ ვიმეორებ რა ამდენ იმას რა ქვია. ხო ანუ აღარ ისიც ხუმრობით რა, როცა მომწყინდება და რაც პროსტა სერიოზულად ვერ ვუპასუხებ მაგ კითხვას რა. აი მე თვითონ არ მაქვს ჯერ გადაწყვეტილი არაფერი რა, მაგრამ ხო რა ვნახოთ. არ ვიცი. კი ბატონო. რას ფიქრობ მამაფლექსზეო? წეღან კი ისაუბრე, მაგრამ კონკრეტული კითხვა არის ესეთი. ცუც არაფერს. ეს მარტო არის ცუც. ხოლოდ კარგს და საუკეთესოს. კითხვები ამოიწურა მეგობრებო. ესე იგი მე ყოველთვის ვამბობ რას რა, რომ მარტო კითხო პასუხი ხო არა, ისედაც საუბრობ ადამიანთან რა და როცა საინტერესო სტუმარია ზოგადად. ისე მირბის რა, დრო რა, რომ ვერ იგებ და კითხვა პასუხი თემებს ამონებას იღებ, უფრო ხო რაღაცა ასწორებს რა და თა ჰაილასთან ერთად რა, გააბოლებ, გამოუბოლებ ტკბილად ყველაფერი ჩვენ მეგობართან ერთად და მოკლედ კამი, ესე იგი ნელა-ნელა შეგვიძლია წავიდეთ ბოლოსკენ. ნე ბატონო. აქ რო შავთეთ კაჩი ვსვავ ხოლმე იმას რო რამდენი წუთი დარჩა, როგორი არ და რა არის? კამერები მაქვს Canon ისეთი რომ 25 წუთში ერთხელ უნდა გადარესტარტება, შეიძლება ვერ ხვდებით ხოლმე ზოგი და ვერ ხვდება და ამიტომ და როცა კონკრეტულად იმენა ვიდეო კამერებს დავითრებ და კაი სპონსორები იქნებიან და მეტად აიწერო კიდე ხარისხი თქვენზეა სპონსორებს დამოკიდებული, მე 25 წუთში ერთხელ აღარ იქნება ხოლმე ეს რესტარტი და თემები საჭირო. ხო და ნელა-ნელა წავიდეთ ბოლოში და ცოტა ისეთ კითხვებსაც უსვავ ხოლმე რა, ცხოვრებისეულს ასე ვთქვათ რა, რეპერებს მაგალითად ისეთ თემაში რომ აი განსხვავებულად ჩანსხომი რეპერებისგან, მაგალითად როგორია რეპერის ხედვა სიყვარულზე, მაგალითად სიგიჟეები თუ ჩაუდენია სიყვარულის გამო, რამდენად რომანტიკოსები არიან და ასე შემდეგ. რომანტიკოსები დიდად ვერ დავიკვახნი. არ ვამაყობ რა, შეიძლება ცუდიც იყოს ეგ, მაგრამ ნუ მარა რა უქნა. ხო
ან სიყვარულის მართ ხედვა როგორია? ხო, ზოგადად სიგიჟეებს თუ აი ხო არის რომ ჩაიდენენ ხოლმე რაღაც სიგიჟეებს სიყვარულისგან. სიგიჟეები ჩამიდენია წლების წინ უფრო. მარა ეხლა არ ითქმის? ხო რა. ეხლა ერთადერთი სიყვარული რაც გამაჩნია არის ჩემი სფეროს მიმართ ჯერჯერობით ან ოჯახის წევრებს თუ არ ჩავთქვი და ახლობელ ადამიანებს ყოველს გარშემო მაგ ადამიანებს თუ არ ჩავთვლით ეს სიყვარული ჩემი სფეროს მიმართ გამაჩნია რა. რამდენად რისკიანი ხარ ცხოვრებაში და თუ გაგირისკია რამე ესეთი რომ აი სხვა ვერ გაბედავდა მაგის გაკეთებას? რისკიანი ვარ ერთი ცუდი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ვარ უნების ყოფ. აჰა. არ შემიძლია მოთმენა რაღაცას და ხშირად გამირისკია, ბევრჯერ კაი შედეგიც გამომიღია, ბევრჯერ ცუდიც. აი რაღაც პონჩი ისიც რისკი იყო. თუნდაც შესარჩევის ვიდეო რო დავდე, მაგასაც რისკად აღვიქვალდი რა, მაგრამ ნუ ამან გამომართლა. კი, ამან გამომართლა ფაქტია. კაი, ეხა შენი ხედვით უფრო როგორ უყურებ? როგორც ბეთლ ემსათ მაგალითად ესე გინდა უფრო რომ აღგიქوان თუ როგორც უფრო რეპერი საით უფრო ხედავ შენ თავს? მე უფრო ეხა ვიცი რომ რთულია ჩემი აი როგორც მუსიკალურ არტისტად დანახვა, იმიტომ რომ უმეტესობა კი არა 100% ვინც იცის ჩემი სახელი ესე ბეთლებიდან მიცნობს. მარა მე მინდა მაინც მუსიკალური არტისტის სახელით ვიყვან. მე არ მინდა რომ არა ბეთლემსი. აი, არა ბეთლ. ანუ მხოლოდ გულისხმობ. ხო, აი მხოლოდ ბეთლემსი არ მინდა რომ ვიყო, მარა ძალიან მუღამში შემიყვანა ამ კულტურამაც რა, ძალიან ასწორებს. ხო, და მე მინდა რომ ანუ იმიტომ არ უსმენდეს ხალხი ჩემ ტრეკებს, რომ აი ეს ტიპი კარგად ბეთლავს და მოდი გადავალ იქნებ რამე ტრეკიც ედოს რა. მე მინდა რომ ისე მისმენდეს მაგალითად ერთი კონკრეტული ადამიანი, რომ ავიღოთ რომ აი ბეთლი არც იცოდეს ჩემი და პროსტა ტრეკი ჩართოს და ისე მოусმინოს რა. რეპერია და ჩართო და მოусმინოს. აუ ეგ არის ჩემი მიზანი ხო და ეს ნუ დაწყებითი ეტაპია ჩემი რა. კი ბატონო, კი. დღეს მე ისე ვერ გაგიშვებ ყველა რაღაცას რეპავს ხოლმე, ზოგი ფრისტაილი, ზოგი კითხულობს და რამე ისე ხო წაგიკითხავ დღეს. ხო. ჩავთოთ ბიტი რამე იქითაკეთ და სხვათაშორის TikTok-ი გაკეთდა, ქართული ასოები დაწერია რეპერების TikTok-ი, მანდიდება ხოლმე პოდკასტ შიგი და პოდკასტ გარე ზოგადად სასაცილო მომენტი იქნება, უხერხული მომენტი იქნება თუ არ აქვს მნიშვნელობა, რაღაცა ისეთი მომენტები რაც შეიძლება პოდკასტში არ მოხდეს და იქ იქნება და შემოდით გამოგვიწერთ დაგვაფასეთ, გამოიწერეთ ეს არხიც, აუცილებლად გამოიწერეთ, თორე გავბრაზდები და დღეს ვერ შევწყდა და მე მგონია რომ ყველა კატიოს ნიშრომა უნდა დაფასდეს. მითუმეტეს სპონსორი არ ახო სულთან ენთუზიაზმზე მუშაობ, მაგრად მისწორდება რა თქმა უნდა, რასაც ვაკეთებ ხო, ვერ ვიტყვი რომ არ მისწორდება და მაგას არტისტებიც ხედავენ რომ მართლა გულით უდგები ამ ყველაფერს და არა ისე რომ აი მია ფუჩეჩერა და რაღაც ესე არ მიყვარს მე რა და სხვათაშორის ერთ რაღაცას დავამატებ კიდე რომ ეს არის 99 პოდკასტი როგორც ხედავთ და მეასე პოდკასტი გელოდება ძალიან სასწაულია იმიტომ რომ უბრალოდ სპოილერსაც არ გავაკეთებ იმდენად მაგარი იქნება თან მეასე საიუბილეო პოდკასტი იქნება და რა ხალხი იქნება როგორ დაანერეთ მაგას მეასე პოდკასტში ნახავთ გამოიწერეთ ახი და დაგველოდეთ ეხლა დავაპაუზებ და მოამზადებ ერთისა და ჩავზამთ ვიც ჩავრთავ პროსტო ხო მიდი მოკლედ კიდევ ერთხელ მადლობა რომ მეწვიე, დამაფასე. დიდი მადლობა მოწმობებით. ფიქრობ რომ ერთად ვისიამოვნეთ ამ ყველაფრით. ნამდვილად. იმედია ხშირად შევხვდებით. კი, ხელს ამ წინ არაფერი არ უკეთეს. ხო, გადაკვეთა ისეთ საქმეში ვარ თორე რომ გადაკვეთა გვექნება ხშირად. თუ რამეში დაგჭირდება ჩემი დაუშვათ, ლოგების თემა იქნება, პოდკასტის თემა იქნება, ყველაფერი, ყველა არა მარტო შენ ზოგადად რეპერას იმართა ვინ ჩემთან მოხვედით და ასე შემდეგ. ჩემი თავი გენაცვლოთ რა ამ საქმეში ვარ თავიდან წახებამდე რა ჯიგრულად ასევე თუ რომ ჩემს სფეროში არ ვიცი რა მეშ დაგჭირდება დახმარება გაიხარ დავაი გავზანგეთ დავაი პოლიცი ფიქტი ჩემზია აიცა, რა თქმიცი? აი ესე დაიჭირე ხელით. რო როგორც მიკროფონის ეფექტი ხო ესე უკეთეს შევდეს.
როცა მეხმა ამოვიღეხო თქვი მაშინ რა მოხდა ერთხელ თუ შევედი ტრანსში აღარ მინდა გამოსვლა მე კი არ გამოვიცადე ჩავატარე გამოცდა და ყველა სიტყვა რას თქვი ვიცი არ გეგონოთ წამომცდა მუსიკას დავდევ gonna checks რასაც ვიძახი gonna flex სამუდა მოდვარ gonna dress აბუდა ბივარ wanna tap yo ერთ პანჩთან ნოკაუტი და ქეშა უთ გავაკეთე free ბარი თვალში მე მოწამლული ვარ გადავტენე ნელ-ნელა უზი ესე იძახდნენ მოყვარულია ბარები თოსე ესა უზი ფერები დავდე მოხატულია გაუშვი ვიწვევი ქეში ისე როგორც burning card slot with gabim zeshi in the hands ro davad nob cups ისეთი ფლეში თან ახლოს ვიქნები თან შორს ისეთი ბლეფი დილერი შევიწყალო მთხავს ვიწვევი ქეში ისე როგორც burning card slot with gabim zeshi in the hands ro davad nob cups ისეთი ფლეში თან ახლოს ვიქნები თან შორს ისეთი ბლეფი დილერი შევიწყალო მთხავს იო გადავიტან მე თაღებს თბილისის დროში ეი სად არის მანქანა მოგზაურობ დროში იო რიყაზე ბრონსკი ანდა საბა გიროში ეი იოსებ შევაგინებ და ჩავალ გორში ეი ვიპარავ ჩექს watch the pins where's my tracks it twice me ვიძახიდებ და უჩქარე please მე ვარ სტიგმა ბულერში ხოდა გადა გადავიტან ეთივა ცხრობის თან წავიყოლე და საწყალ მგელს ისევ შივა წილშიც კივრე პავდა რომ გამაღვიძო მე რას ვიზავ როცა ცეკვა და მე ზარა მაშინ ვაცეკვეშივა ეი კარგია, კარგი. MC-ში რომ გახელმარჩი, კამი. გაია. ჩარტყი. კარგია. მართლა გაასწორა. კაი იყო ძმა, კაი. თან ნახე, შეხე. ბატარეას უყურე. კი მქონდა მეორე. ხო, კი მქონდა მეორე.